Onda sad koronavirus jeda, a i cira gaki to saši. Mere me izma. Ura, ti djez gaga, u šuvaš hozi se sra, da, u i sadre rogori, ono čam to gora vas, da, mere, a ču ta... Kako ne baje, da se mi ne baje. Kako, da se mi ne smere, a no, rogor ga uhoja tret manje cestre, u i tom, u i citro gor movi cetra, da me san te bilo zgao zrug, cch, še nas nauca, nauca samo ide, pra. Ne, a ga sam prosim. A, magi djez. Da je bilo kakali zem, idija, idija, banzi idija, kakali idija, dubli me ore! U i tom, tamo šu, tra, sam ide. Samo je gubi tamo šutaru iz PlayStation zemara. Es rodat se ne zna, zna šik ne vode ikinu tamo šut. Istan se ispončio. A, prosto, še u hedota gaučra tko isi. O, jasno, tava, kje piruje. Ovem zadet. Da se mi ne vas izdao. Te da sam ovo tmoj. Davaj, ovem zadet. Se rezultamo što tamo šut. Samim, ori, erti. Ma mi ti guardi sta. E c'ho quasi era ora da moccata di da. Tanti to non c'era ro gamo vedi ora. Vecetti la mi do do. Che სხვა საათამდე ჩავაცოდა ჩვენი ძმა და მეგობარი. ნახო და სურპრიზი უნდა გავუკეთო. ძლები აქვს ჩემი სანი ნახო. გავუსწორდი ვარ. აი ამასთან ჩადა ვერავდექი რა. ხო და ეხლა მოვიხოდები, გადავივლე და რა, კაი ხედია ნახე ალაზანზე. ალაზანი არა, ანუ მაგრად ვერ ყავი საქართველოში. ალაზანი არა, ალე კავკასიონია. შა ალაზანი. ნახე რა დერსკებ თყვარი ძმაო, ვერა თაწმინდა. მაგრად ვერ ყავი. ძველია და მყინვარი ჩანს აქეთ რა. საქართველოს დროშა. მყინვარი ჩანს იქ რა, ოღონდ ახლა აი ეს არის მყინვარი რა. გამოიხედე ერთ დაინახე ჩემს მაყურებელს. Hello. აი ამ ორმა მომწამლა. აი ამ ორის მოწამული ვარ. ამათი დამსახურება მე რომ ბაიკერი ვარ. ეს ყოველი. მე რომ წერებიანი კაცი გავხდი ამათი დამსახურება. არჩი ჩამოვასწარით, გზაში ტორმუზმა გამისხა. მეგონა რომ გამისხა ქიტონ დამაწყნარა. ტრაკი დააყენა და ყველაფერი კარგად იქნებაო და ხუწუჩი აღდგა. და კომენდანტის საათი რახან არის ჩემ ფეხებს დაუბრუნდებით უკან და დღეს თელავის ვოიაჟი გვაქვს შალვა ან თელავას დაურეკეთ და მიგვიღებს სახში და იქ იქნება ლამაზი გნიასი გაზაფხულია ხერხით თვალებით და განმოსჭივის ნაზი სიყალბე ო ხალხო ჩვენო ლამაზო კოხთა ნუ თუ ამხელა ან და ამხელა ქვეყნის ბუნებავ გადმოხედილო საიდან სადო რისთვის ქებულო ო საქართველო ლამაზო ნაზო და ჩემი გულში აფეთქებო აორა დაწესებული ბიჭო რე ბიჭი ხო არა კამერას ეს ნახე როს მე აკინსო არა არაფერი არ ექნება წინ არა დიაფრაგმა არაფერშულში. აი ეს არის. კიდია? ჩავიჭი. მეორე ჩავიჭი. ჩავიჭი. მეორე მომეშვი. ნახო, აი ეს ესეპარება და დაწეჭი ჩავიჭი. ჩემი კიდე დაგისხა თუ როგორ დავას. არა, მე მაგას ვიმყოფინებ. რა თქმა უნდა იმყოფინოს დაუსხი. ეკონომიურად. ამის სიმფონი არა, как тогда. აი ეს ისეთ ყარო. გასულს შემდეგ გაბრაზე ხანცი რომ მოგაწოდე ეგრე.
ფუ ჩემი და მაგას მე კადრს მიყვანდა ველაპარაკე. ა არ თქვა, იგე. არ ვიბაზრა. მაგრამ ცუდად მომექცა. ერთი გოგო გვევასებოდა ორივეს და დავსაჯე. არა. თაი ხომიცი. ხომისო. დამა დავადეკი ბაი. მაგრამ აი ხაი. შენ არა, აი ამას ვერ გავიღადავ, განსო. ამათ ამანდა ბაჩო მეკიცე რა, იმენა ჩემზე გადაობენ, აი იგი და მე რო არ შემიძლია, აი ვიძაბები რა. ხოდა დაგვადგა სუფრაზე და თან ერთი რო გვევასება და ამ კენწლეს, თან თამა დავიღავ და მოდი აქ მეტყვი და მოსარგებ. და ორლიტრიანი ყანწი მივაწოდე რა, დაგვიანებულზე ჩაი მაგო. გოგო იქარი ამდავსადნე ხო? აი ასლია ზუსტად. ხელი ღამე ვარწყევდი, ძველგან ვარწყევდი, დედამის ვაგინე. სწორედში დედამის ვაგინე. ხოლო დედამის ვაგინე. სწორედში დედამის ვაგინე. მაშინ ხა 2005 წელი იყო, ვითი გადავე პროსანოდ გადაგვეღო რა, უნიტას რო ებაზრება, გამოდი ძმა, ოსაბაზრო მაგოჩე. 2005 წელი იყო. 2006 გადაგვეღო რა. არ 2006 წელი. ხა როგორც გაადგურებ რო გადაგვეღო. აი ესე წერ არ მიხსენებდით. პირველი ბოდიალები რო დავიწყეთ რა, ანუ პირველი ჩემი მოტოციკლეტი იყო კიტოს მოტოციკლეტი. თვითონ იყიდა, რაღაც საოცარი მოტო ყავდა, Night Train Harley Davidson. რომელი წლიანი იყო? გარაში რომ იყო. რა და ვაფ იმ დღეს უკვე გული გამიჩერდა. იმ დღეს ნახე ის ტიპი ვისაც ყავს და თქვენ ერთ პერიოდზე ასგისთ. ხო, ხო, ამასაც იცნობა. და კარჩე კიტოსგან მაყიდინა ამან. ეგარი. ოღონდ ამა როგორ მაყიდინა, იცი? კიტოს, კარჩე, ჩემი ბრატი ყიდისო, მაშინ არ ვიცნობდი და კაროჩე შენ რაღაც ცუდი პერიოდი მქონდა. არა, არა, ხო. ცუდი პერიოდი მქონდა და კაროჩე ბოტო გიშველისო მითხრა რა და ეგეთი მართალი ცხოვრებაში არ ყოფილა და კაროჩე პროსტა რომ მივალთო მინე ნაბოზარი სახე კონდესო რო არ მოგცემსო ისე რა, არ მოყიდის თუ ტარება არიციო და ვაფშე გონში არა ვარ და როგორ თამაშობთ რომ მივედი. აა ფული არ ხო მერე ჯიგარი ბაზარი არა. ხოდა არ გაგატანსო და როგორ ყალეობებს თამაშობდით, ანუ ყველაზე ყალე სტერეოტიპი ბაიკერის ხდები. ვანქანას ასწრებს ხო ძმა რა? რაღაცა ეს ვეკითხებოდ. ეს ვეკითხა ტარება იციო და იასნა ძმა ნენა. ჩემი რასქვია ძმა. მოვლენი მე ყველაფერი ძმაო და წაიყვანეო და მე არ ვჯდები ბოკაჩო ჯდები. შენ რატო არ ჯდებიო და ეგეთი ტრადიცია მაგეთი. ახალ მოტოს რო უყიდულობ ძმაო ჯერმე არ რაღაცა ყალეობებს ვიზახი. სამწამებს ხედავ როცა ანასდათ განათებიან ხოხბის გულები და ცაზე ვარსკვლავს როცა მომხიბლავს მაშინ თანთალებს ხოდა ბუნები მაგრამ სად არის ვაჟი და ქალი როცა სიყვარულს აპობს ხეული მე მინდა გნახო მე მინდა გრძნობდე ოი სად ახარ გადარეო არა შენ გამის რეალდი ყველაზე მაგრად ის მამოტო იყო მე კიდე ვაფშის ფოჩები რომ მოგწონდა ჩემ მოტოზე ძვირად იყი და ფოჩები მოტოზე იყი და ფოჩები და ჩინური რაღაც მოატრია ბიჭო კითხე ბათუმში რომ რაღაც ნახა გადაღებული მასალა სპექტაკლი ჰქონდათ რა ბათუმში და მე ბეში და ბეგლა მივდიოდით ანუ ხო ეს და გზა შეუარეთ ამარო ნახა ეს ყველაფერი უკანა გზაზე სანამ თბილისში ჩამოვიდა ბათუმიდან ქუთაისში გზად მოტო იყიდა. გადაიხადა 3000 ჩინური სკუტერი, ოღონდ გაფუჭებული შეჩემ. არა თესლი ფოჩები ხონდა რა, საკაიფო დაჭრილი. ხო. და მაგარია შეჩემ ფილარმონიიდან მე წავიყვანო რა, ეხლა მირეკავსო ფილარმონიასთან უნდა რაც მივედი, რომ იქ პირველად იქ ვნახე. ხო თესლი მოტოა 3 მილიონი შეჩემა მეუნება ბიჭო უყურებ როგორ მიწეყავ რო პირველი მოტო და რო ეგ რაღლეობა ქენდა მე მეც ამ პოჩებზე კი ძმა თუ რაღაცა პოჩებს აქცენტ პოჩებზე ყველაზე მაგარი ყველა პოჩები მოტოს მოტოს დედაც ვარა პოჩები პოჩები იყიდა 3000 რაღაცა ყლეობა აუ არ ვარგო და ჩემ ეზოში ეყენა სახლში არ იცოდნენ რომ იყიდა არც უნდა ცოდნოდა მე დამისვა ეგრევე გავა ეგ არა ეგ უკვე გავლილი იყო რა სიცა ეგ არის მერე ერთთან ეყენა ეზოში ის მოტო წლები კარგა ხსოსი მაგრამ თუ კუკიაზე რო დავილი კუკიაზე რო გასწრო არდაშინდი არდაშინდი მომვარდა ეგრევე კუკი და კუკი არდაშინდი რა არდაშინდი სისხლიანი ვარ და არდაშინდი მიდი ვიდია აუ ძალიან სლაწაი ეგრევე თუ ბოქსი ჩავარდა ეს მე გამომივიდა შენი მოტო ჩამდაურში შენი მოტო და ხა შემინე კაცო ლუქსი ჩავარდა ლუქსი როგორ ჩაგორდაობიზნე კარჩი როგორც ხვდებით გრძელი გზა გამოიარე მაიკროვი ყველა მსღოლისგან კარგ მსღოლამდე გამო ვერე გრძელი გზა არალო ჰოუდი რადელა აბადელია
horudila haralo horudila teliorina nina he ada როგორ მეგონა რომ ზომბი აპოკალიფსის დროს ვირბედი აქვს ია რაღებით რაღაცებით და კიდე სახში ვარ და დია სახლის ой бедисера შენი არასწორი დედაცვატი არ შე ახლა გადავწვიტე რომ მაკარონი მოხარშო და ფარში მოვთუშო საწებლებითა და ბოზრომებითა და გავაკეთო ბოლონეზი ეს არ შეიმჩნევთ გაწუწული ხო რომ იქანე არის მაკარონები ერთი რომ მომრჩები გავსინჯოთ რა გამოგვივიდა ლამაზოკაცებოდა ხალხო მოდი გავსინჯოთ მეგობრებო საათი ყველა თუ არ წვალობდი ნიათ ეს ლიგაცია გეკუთვნის აიღა რაცაც ძაუ გეკუთვნის ეხა გადავწყვიტეთ, მე რა გადავწყვიტე, მე შემომიერთეს ბიჭებმა. გადავწყვიტესო პოდკასტი გაგვეკეთებინა სანამ კორონა გჭირს, ჯვარი გწერია და კორონას პონტი არის. მანამდე ცადეთ რომ გაგვეკეთებინა. ხო, მე ვლოგს წერ ბოდიში რა, ხო და ესე იგი სანამ ეს ამბავი გვაქვს, უნდა ვცადოთ რომ საღამოებით ესე შევიკრიბოთ, თქვენ ხართ შეიძლება ბატონები და გადავიღოთ ხოლმე ესეთი ნუ პოდკასტი ბჭყალებში. ხო და თუ დაინახავთ შემოგვიერთით გაერთეთ. მოდით, ხო მე გამაჯმეინე ცოტახანი რა. რაც შეეხება პულს. პულსი არის ნახევრად დამონტაჟებული, მაგრამ ჭირდება ინტერვიუები. ინტერვიუების გადასაღებად მე მჭირდება ხალხი. ხალხი შეკრება არ შეიძლება. შესაბამისად ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ აუცილებლად გავაკეთებთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა რა და საერთოდ როგორც კი მორჩება ეს კორონას ამბები, მოგაყრით საინტერესო კონტენტს, გეფიცებით ბევრი ძალიან დერსკი საინტერესო რაღაცა გელოდებათ. ბოდიში, გავიქცევი. არა, ეს თუ გაგძლდა ჩვენ გადავშენდეთ ნამდვილად, იმიტომ რომ ჯერ კიდე გაგვარჩევი ბაყვაყი, იყო ძალიან ძალიან პიროვნული ცისებების მქონე ადამიანი არისო. ბიჭო, ესე უკან უნდა ვიჯდე, ხო? მოგიწევს. მეგრე კომფორტულია. ძალიან კომფორტულია. აროჩი განიავება გადავწყვიტე და გამომიარათ ეს ლაკაცმა, რომ წამკუსტვა ეს წაიყვარო და მანქანა ესთან არის ქოკება. ეხა თავის მახავიქს გადაატრიალებს. ნარა და რო კითხო, ფორდია მუსტანგი. GT და რაღაც ეს ახლა. GT-ა ბიჭო 100,000 ცხენის ძალა აქვს და 4-7 ბატონი აქვს და რაღაც ეს ზოგიერთ კოკავს ეს გადაატრიალოს კლუჩები ახლა ძმო. ე, ბრიგადა გაწე. მუხა მაია მუხა მუხა ცკატუხა. ეს შოთია მაჩუკა მანქანა როი და. შოთია ვინ არის? მართალია, არიცით. დაი და კოკე. ახავით კაც. დაი. ჩემს გოლი ხარით. აბ! ეგრე დატოვე კაპოტელს და იგი. დავაჭრათ. დავაჭრათ. აბ! ჩემ ბაქიშ მარა არ გამოიარა. რა არ გამოიარა. შეიძლება თუქები იყო, თუქები იყვნენ და სოსაო თუქები იყავნენ. ვაკის პარკი როგორც ასეთი, როგორც ვაკე დაარსდა 11 საუკუნის წინ, როგორც პარკი 12 საუკუნის წინ, აქ იყო ჯერ მინდორი, შემდეგ იყო მინდორველი და შემდეგ მოვიდა ერეკლე მეფე. რომელსაც თქვა რომ მოდი ახო მწვადი შევწვათო და დაჯდა. ყავდა ერეკლე მეფეს ერთი ენაბლუ შიკრიკი და ირემი შინაურებში იყო, ხო? იყო. იყო მეშვიდე და ესე იგი მისმა შიკრიკმა მოინადირა როგორც ასეთი. ირემი შეწვა და ცხელი ხორცი მიაწოდა. ცხელი ხორცი რო შეჭამა, ხო? მეფემ, მე ცხელია, ცხელიაო და მეო ცხელი ჩემი ძლიავ ჭამო და ჩაკვიჭა და ენა დაეწვა.
რა კაი ადგილეო მეფე უნებოდა ამ დროს რა დავარქვა აკავრო ია ვარქვა ია ვარქვა და რა დებილი ხარ რა დებილი ხარ მაგრამ შენი ხატრით ვაკავრობას ვაკის პარკს დავარქმევა ამ კაცის ისტორია ძალიან სევდიანია ეს არის მწოლიარე მოხუც სახელად ალექსანდრეს უყვარდა წოლა და საშიყურება და როდესაც ბოლო წუთები იყო მისი ცხოვრების შვილები მოიხმო ესა და უთხრა რომ ბავშვებო მეო მალეო წავალო ამ ქვეყნიდანო და რაღაც მინდა გითხრათ რა და შვილებიც ესე მოკურჩნენ და რა უნდა გითხრა რა მამა ალექსანდრე ესე ეძახდნენ მამა ვარ იყო უნდა რა უნდა გითხრათო და ზემოთ აიხედეთო და ესე აიხედე შვილებმა და როცა შემოიხედეს კვდარი იყო სევდიანი ისტორია 1722 წელი ვიღაცისთვის ეს დიდი კრიზისი იყო ხოლო ვიღაცისთვის ეს იყო პახმელის წელი ის წელი ადრე აღინიშნა როგორც ძაღლების პახმელის წელი. ყოველ წელს ერთი და იგივე ადგილას, კონკრეტულად ვაკის პარკში, კონკრეტულად ამ სკამზე პახმელიაზე მყოფი ძაღლები მოდიოდნენ და ფხიზლდებოდნენ. ხახაში. ეს მათი ცნობილი გამოთქმა იყო. სიყო ამ შვენიერი აუზის ისტორია. გაეცინა მამა, გაეცინა მე.